დაურეკა პიკაურმა წარმოადგენელმა და დაუსვა ელემენტარული შეკითხვა. ლეხანოვმა რა დაგიშავათო? და მაშინ ეს პატიაშვილი უპასუხებს, რომ თუ თქვენ მეფეს ერთ მაინც გამძირს ცენტრალურ სან პეტერბურგში ან მოსკოვში, ისეც რომელსაც ლეხანოვის სახელი ქვიაო, ჩვენც გადავარქმევთ ამას უკან ლეხანოვის სახელს დავარქმევთ და მაშინ კრემლის წარმოადგენელმა უბრალოდ ყურმილი გაუთიშა. პაოლო, ლეო გოგლა კიდე იყურება ხიდისკენ. გოგლა იყურება ხიდისკენ. საინტერესოა, რომ გოგლა არის ყველაზე ახალგაზრდა წევრი ალბათ. 1900 წელს დაბადებული ადამიანი, რომელიც 15-16 ასაკში უკვე პოპულარული ადამიანია. ეს არის ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება იამაყებს იმითი, რომ ვაჟა-ფშაველას მასზე ლექსი აქვს დაწერილი. თუმცა მას აქვს აღებული ლენინის ორდენი, მას აქვს აღებული სტალინური პრემია, თუმცა ის არასოდეს არ ახსენებს ამას. არასოდეს არ იტყვის ამას, რომ მე ვარ გამორჩეული ადამიანი, იმიტომ რომ საბჭოთა სოციალისტურმა თავრობამ ესე დამაჯილდოვა. ის ყოველთვის ამაყობს, რომ ვაჟას აქვს მასზე დაწერილი ლექსი. აქ საინტერესო ამბავი არის, მე უნდა გითხრათ ის, რომ ცისფერ ყანწელები არიან ადამიანები, რომლებიც ვაჟას მემკვიდრეებად მოიხსენიებენ თავს. 1915 წელს დაარსდა ორდენი. 1915 წელს გარდაიცვალა ორი დიდი პოეტი საქართველოში. ეს არის აკაკი წერეთელი და ეს არის ვაჟა-ფშაველა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ცისფერ ყანწელებისა და გალაქტიონ ტაბიძის კონფლიქტზე, ხშირად ეს კონფლიქტი ახსნილი არის, იდეოლოგიური კონფლიქტი ახსნილი არის იმითიც, რომ გალაქტიონი თავს თვლიდა აკაკი წერეთლის სამართალ მემკვიდრედ, ანუ მან დაიკავა მგოსნის ადგილი. და ცისფერ ყანწელები ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ ვაჟა-ფშაველას სამართალ მემკვიდრე და ასეც მოიქცევიან 1925 წელს ისინი იქნებიან, ვინც გადაასაფლავებენ დიდუბის პანთეონიდან მთაწმინდაზე ამ დიდ ადამიანს, ვინც საქართველოს ისტორიაში ოდესმე ყოლია. გადაასაფლავებენ მალულად და გადაასაფლავებენ იმ დროს, როდესაც სტალინი სტუმრობს დედამის კეკეს. უკვე კეკე ავადმყოფია, ეს ხდება 1925 წელს. არ ვიცით, ეს იყო მალული აქტი, ყურადღება იყო სტალინზე და კეკეზე და მათ დროიხელთეს და გადაასაფლავეს, თუ ეს იყო შეთანხმებული აქტი, რომ მათ ამ დროს გადაიყვანეს და სიმბოლური იყო და ვაჟას და სტალინის ურთიერთობაზე კიდე ცალკე შეგვიძლია დისერტაციები უწეროთ, ანუ იდეოლოგიური დისერტაციები, ან თუ რა, მაგრამ ეს სხვა ამბავია. ჩვენ ვართ ვაჟას მემკვიდრეები. ცისფერ ყანწელები არიან ვაჟას ხაზის გამგრძელებლები. და გოგლა ლეონიძე ამაყობს ამითი, რომ მან დაუწერა ვაჟას ლექსი და ვაჟამ უპასუხა ლექსით. და ეს დაიგეჭდა. და მთელი ცხოვრება ამაყობს ამით. ისიც კი მოხდა, რომ ერთხელ ვაჟას შეხვდა კიდევაც პირადად, იმიტომ რომ მამამისი და ვაჟა მეგობრობდნენ დიდად. გოგლას მამა იყო სასულიერო პირი. ამის გავლენით იყო, რომ მანაც სასულიერო აკადემია დაამთავრა და მერე უკვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გააგრძელა სწავლა. ვაჟას იცნობდა, იქიდან გამომდინარე კი არა, რომ ვაჟამ მასში დიდი ტალანტი დაინახა. ალბათ იმიტომაც იცნობდა, რომ მამამისის შვილი, ანუ მამამისი იყო მისი მეგობარი. ერთი სიტყვით, გოგლა ლეონიძე გვიერთდება ცისფერ ყანწელებს. პაოლო იაშვილი არის დიდი პროვოკატორი, დიდი მყვირალა ადამიანი, შოუების მომწყობი. მთელი ღამე ვსვავთ და მთელი ღამე იძახის პაოლო, რომ დილით ყველა მტკვარში უნდა დავიხჩოთ თავი. ყველა სადღეგრძელოს ალბათ ასე ამთავრებს. იმეორებს, მე თუ ვარ გოგლა ლეონიძე, მე ეს დავიჯერე ახალგაზრდა ბავშვმა, მონუსხულმა, ამ დიდი პოეტები და ყველა მათგანში მგონია, რომ ისინი არიან გენიოსები, თუმცა ვთქვი, რომ მე უფრო დიდი გენიოსი ვარ, იმიტომ რომ ვაჟამ შეძლო ლექსი დაწერა. და გამთენიისას, როდესაც პაოლო აი დაიძახებს, რომ აი დროა უკვე, რომ წავიდე და დავიხრჩოთ თავი, ტიციანის სახლიდან, დაწმინდიდან,
პირველი ვარ, ყველაზე ახალგაზრდა და მოტივირებული, რომ მე ვიყო პირველი, ვინც თავს დავიხჭობ, ვეშვები მთელ დახმარც ვიდრე ხიდამდე და ის არის რომ უნდა გადავხტე და მართლა მოვიკლა თავი, რომ ჩერდები მოაჯირზე, ვიხედები და მარტოვა. არც ერთი არ გამომყვა. არავი. და მაშინ ვიაზრებ, რომ თურმე ყველა მომატყუა. მთელი ღამე მე დამცინოდნენ. და მე მჯეროდა მარტო, რომ პაულო მოგვიწოდებდა, რომ თავი უნდა მოვიკლათ. Ну, ისე აგვიხდეს, ანა რა გვიხდეს, მერტო დაგვიფაროს, რომ აგვიხდეს, მაგრამ მე არ მოვიკალი თავი და ბოლოს პაულო მოიკლავს თავს, მაგრამ მე გავბრაზდი ამაზე, გავბრაზდი ძალიან და რამოდენიმე დღე არ ველაპარაკებოდი ჩემ უფროს მეგობრებს, იმიტომ რომ ესე გამაბითურეს. და ჩემი ძეგლიც აგერ დადგეს, აგერ ვიყურები მტკვრისკენ, უკვე მოხუცი ვიხსენებ ალბათ იმ დროს, როდესაც მე მართლა მჯეროდა სიმბოლიზმის, მართლა მჯეროდა ახალი სიტყვის ევროპის, მაგრამ მე მივიღე სტალინის პრემია. ესე გაათავდა ჩემი ამბავი. მომეწყინა ყვითელი დანტე. ვაკედი შექსპირს, მაგრამ შექსპირს უარი. რა ვქნა რომ ჩემთვის ბეთჰოვენი მხოლოდ ყრუარი. და რომ წარსულმა ვერ გადმომცა ვენ ანდამანტი. იქობ ლექსებით ჩქარი და ხან გველივით ზანტი, მაგრამ